რუსთავი ორი არაჩვენებს უმეტეს წილად მოსახლეობაში ტელევიზიას. რაღაცა იმის ანძაზე მოხსნელია თუმე რაღაც მეტალი, არ ვიცი. ვისაც ამაზე ხელი წაფება, კეთილი ინებულს და ისე აღორგინოს ამ ხალხს. რუსთავი ორია სამი აქერდა და რუსთავი ორი რუსთავი ტელევიზორში ვერ მომიშორე რუსთავი ორი და ანძაზე მომიშორე და მე და სპეციალურად რა ეთყობა ბატონობისა რომ მეტი განათლება მიიღოთ რა ხდება ქვეყანაში. მე და სპეციალურად აი მეტი ინფორმაცია როგორ გენდრება თავზე ქვეყანა მაგრამ თქვენ ამის უნდა ქვეყანაში მაგარი. თქვენი ახლა კინითხავით მე ხო არ არის რა ჩოულებრივი ანტენები რო აქვს ადამიანებს ახლა თქვენ განსაკუთრებული გეკნება ჩვენ ბოროტი მომდიობი და ამიტომაც განსაკუთრებულად მოგეკნება.